ნიუ-იორკის ულამაზესი პენტჰაუზებისა და კონდომინიუმების შემდეგ დავბრუნდეთ ისევ ვისკონსინის ულამაზეს მყუდრო სამეზობლოებს. დღეს აი ამ სახლს ვაჩვენებ. აი ამ სახლს. აი წარმოიდგინეთ, ნიუ-იორკში ხომ შეგიძლიათ სამოთახიანი ბინის შეძენა თითქმის 10 მილიონ დოლარად. ვისკონსინში აი ამ სახლის შეძენა შეგიძლიათ სულ რაღაც 550 000-ად. რამხელა განსხვავებებია რა. ეს რამდენად უფრო დიდი სახლია, ეზოც გაქვთ, კარიც გაქვთ, სივრცეც გაქვთ, ყველაფერიც გაქვთ, ხო? მაგრამ არ ხართ ნიუ-იორკში. აი ეს არის ლოკაციის პრინციპი. აი რამდენი რამე გაქვთ? 545 000-ად. თუ გინდათ კალათბურთსაც კი თამაშებთ საკუთარ ეზოში. აბა ნიუ-იორკში სცადეთ კალათბურთის თამაში აივანზე. ლამაზი აივნები კი იყო, ნიუ-იორკის ყურეს გადაყურებდით და ნუ ახლა შეიძლებოდა იქაც თამაში, მაგრამ ახლა ბურთი რომ ჩაგივარდეთ 33 სართულიდან ქვემოთ, ვინ ამოიტანს იმ ბურთს? ნუ რა ვიცი რა, ადამიანს გააჩნია, ვის რა უყვარს. მე მაინც ნიუ-იორკი და მაიამი უფრო მიყვარს, ვიდრე აი ეს მყუდრო ნაკრძალში აშენებული სახლები. კი, არის ლამაზი, მაგრამ ადამიანებთან ჯობია. სამზარეულო. მზის ოთახი, რომელიც ოფისად არის გამოყენებული. Living room-ი, თავისი ბუხრით. სატელევიზიო ოთახი. გადის dining room-ში, ესეთი ღია კონცეფტი. აქედან გადიხართ გარაჟში. აი ბატონო. სამრეცხაო. აქ მთავარი საძინებელი ოთახია. ძალიან გემრიელი აბაზანა. გადის კარადებში. ბატონო. შხაპი როგორ მოგწონთ? დანარჩენი ოთახები ზემოთ არის. ესეთი დეკი, ანუ აივანი, რომელიც დაცული ფილმით არის ესეთი აღჭურვილი, რომ კოღოები არ შემოგიფრინდნენ. ბუნების წიაღში ხართ. რა უნდა ისურვოს ამაზე მეტი ადამიანებმა. მაგრამ მაინც ნიუ-იორკი უფრო მომწონს. გამარჯობა კატონია.